ფეხბურთში 14 წამდე ასაკობრივ ჯგუფში პლეი-ოფის მატჩები დაიწყო. პირველ მატჩში ფოთის გუნდი ირაო თბილისის ოლიმპს დაუპირისპირდა. შეხვედრა გაძაბული გამოდგა. საბოლოოდ გამარჯვება ფოთის გუნდს ერგო. კალათბურთელებმა მოწინააღმდეგე 71-64 დაამარცხეს. ძალიან დაძაბული თამაშია. ნუ დღესეული მოწინააღმდეგეა ოლიმპიდა, ჩვენ ვესტებით, რომ რა თქმა უნდა წარმატებული შედეგი ავიღოთ. და მაყურებელი ძალიან მიხარია, რომ გვეხმარება დღეს თამაში, რადგანაც თითქმის სავსეა დარბაზი და იმედი გვაქვს, რომ შემდეგ თამაშებზეც აუცილებლად ყველა მოვა და ჩვენ ყველანაირ ძალისხმევას ვიხმართ, რომ შედეგი ავიღოთ და ჩვენი მაყურებელი გავახაროთ ჩვენი ქალაქი და ყველა, ვინც ჩვენი გულშემატკივარია.